Ხვალგაირკვევა ყველა დარჩება თუ არა ბაგრატი იუნესკოს სიაში სანქტ-პეტერბურგში ორგანიზაციის კომიტეტის სხდომაა დაგეგმილი. Ამ შეკრებას ქართული დელეგაციაც დაესწრება. საქართველოს სხდომაზე კულტურული მემკვიდრეობის სააგენტოს თანამშრომლები წარმოადგენენ. მათ საშუალება ექნებათ საკუთარი არგუმენტები წარადგინონ იმის შესახებ, თუ რატომ არ უნდა ამოიღონ ბაგრატის ტაძარი იუნესკოს მსოფლიო მემკვიდრეობის ძეგლთა ნუსხიდან. შეგახსენებთ, რომ მოსალოდნელ საფრთხეზე იუნესკომ ორი კვირის წინ წინასწარი დასკვნა თავადვე გამოაქვეყნა და მიზეზად ბაგრატის რესტავრაციის პროექტის დარღვევა დაასახელა. Am დასკვნიდან რამდენიმე დღეში ანალოგიური მიზეზით პატრიარქმა ტაძრის რეაბილიტაციის დროებით შეჩერება ითხოვა.